სამბებით მე მინდა უგულოს ხოლოსა ბავშვებს მოულოცო დღევანდელი დღე ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე დღეს ვაწყობთ აქციას კლუბი აიბაიკერი კლუბი აიბაიკერი რომლის მიზანიც არის ჯანსაღი ცხოვრების წესი დავიწყოთ აქციას საციგურავო მოედნის მიმდებარე ტერიტორიიდან და დავასრულებთ წყალტუნოს მიმდებარე ტერიტორიაზე მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ძიარი გაუკეთო იმ კლუბს რომელშიც ჩვენ ვართ პროფესიონალური ველობოლები და ასევე მოყვარულებიც და დიდი ხანი არ არის დაბრუნებული წელიწადი და სამი წლის რაც არის დაარსებული და დიდი წარმატებები აქვს ამ წლის განმავლობაში და ველოდებით კიდევაც რომ დიდი წარმატება ექნება და ბევრი შემოგვიერთება მე მინდა გვთხრა ყველა ბავშვს ყველა ოზარს რომ ჩაერთოს ველურბოლაში და ეს არის როგორც დიდი ადრენალინი ასევე ჯანმრთელი ცხოვრება და უსურვებ წარმატებას.